сейчас коза в хули да брунда. И се хлави совели я самани. Куличеми сурнеле бит кабруда. Моди чем-то за нам куя нарары. Ცისკრის ვარსკვლავა და მოხვედი ზეს და მთვარეს შეგადარე და მიძახე და გამოყვები ვერ დავმალე, ვერ დავფარე ვერ შეგინახე საიდუმლო იქნების ვინც მე დავკარგე ამ გაზაფხულობ და მიბრუნო Мистилисари Шезебнаши кзеби сутла дамебна Верви повне квегна тавше сафари Тренагаме шегагаре Цискрис варс глава да мохвети Цездам тваре шегадаре Да мидзахе да გამოქვები ვერ დავმალე ვერ დავფარე ვერ შეგინახე საიდუმლო იქნების ვინც მე დავკარგე ამ გაზაფხულამ და მიბრუნო უმესი მადლობა. მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო და ჩემო მონატრებულო მაყურებელო. დღეს ორშაბათია და გადაცემა მხოლოდ ლელასთან, უკვე ახალ დღეს ორშაბათს ღამის 10:00-ზე გავა. გადაცემის წარმოდგენია საავთიაქო ქსელი ავერსი. ძალიან დიდი მადლობა ჩემ სპონსორებს და ხილისწვენი ბრავო, რომელიც დამზადებულია საქართველოში. გულწრფელად გეტყვით, რომ ძალიან მომენატრა ჩემი გადაცემა და ძალიან მომენატრე თქვენ ჩემო ძვირფასო მაყურებლებო. მომენატრა აი ეს ფუსფუსი, აი ეს რუტინა, რომელიც თან ახლავს ჩემს გადაცემას. მართალია, დიდი ხანი არ არის, რაც მე თქვენ დაგემშვიდობთ, თუმცა ძალიან ბევრი რამ მოხდა ჩემ ცხოვრებაში. გავმართე რამოდენიმე სოლო კონცერტი, რაც მოვასწარი. რა თქმა უნდა, რეგულაციები, თუმცა 3 და 4 კონცერტი არ არის საკმარისი, როდესაც მთელი წელიწადი მოწყვეტილი ხარ შენს ძირითად პროფესიას. აგვისტოს თვეში ჩემ და სამწუხაროდ შემეყარა ის ავადმყოფობა, რომლითაც დასნეულდა ფაქტობრივად ნახევარი პლანეტა, COVID-ი. საკმაოდ მძიმედ შევედი სტაციონარში, მაგრამ იმის გამო, რომ ვიყავი ორჯერ აცრილი, ამან ნამდვილად ძალიან გაადვილა და ადვილად მოერია ამ პრობლემას და ამ ავადმყოფობას დროული ჩარევა და ფაქტობრივად დღის მეორე ნახევარში უკვე ნორმალურად ვიყავი.
თუმცა იცით რა არის იქ რომ შევედი კლინიკაში აბსოლუტურად სხვა რეალობა დავინახე. იმიტომ რომ იქ ხედავ თვალებს ადამიანებს რომლებიც სიცოცხლეს ითხოვენ და ძალიან ბევრი რამის გადაფასება მოხდა. ბევრი რამ შეიცვალა ჩემს დამოკიდებულებაში, ჩემს ცნობიერებაში. თუმცა მე მართალი გითხრათ დროის ფასი ყოველთვის იცოდი, მაგრამ არა, უფრო მეტად გამიმზარდა, იმიტომ რომ დრო ეს არის ის, რაც ჩვენი მეგობარია და ის ვინც ჩვენი მტერია. აუცილებლად დააფასეთ დრო, აუცილებლად გაუთხოვდეთ ერთმანეთის სიცოცხლეს, თქვენ სიცოცხლეს და არ ვიცი, ალბათ მე დრო და დრო სხვადასხვა გადაცემებში მოვყვები იმ ემოციებზე და იმ ყველაფერზე, რაც მე იქ ვნახე. რამოდენიმე დღის წინ მთავარ არხს შეუსრულდა 2 წელი. ორი ეს ციფრებია, თუმცა 27 წელიწადია ეს ადამიანები საქართველოს ისტორიას, უახლეს ისტორიას წერენ და მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ვარ ამ გუნდის წევრი. მე მთელი სულით და გულით ულოცავ მთავარ არხს, იუბილეს, მინდა წარმატებები გისურვოთ პროფესიული თქვენს პირად ცხოვრებაში, თქვენს ოჯახებში, იმიტომ რომ საკმაოდ მნიშვნელოვან, ძალიან მნიშვნელოვან პროფესიას ემსახურებით. და რა თქმა უნდა, ახლა ადვილი გამოსაცნობია თუ ვინ იქნება ჩემი გადაცემის სტუმარი. ადამიანი, ვინც არის თავკაცი აი ამ უმაგრესი გუნდის, ნიკა გვარამია. და იცით რა არის, მე ვეცდები რომ დღევანდელ გადაცემაში ის აბსოლუტურად სხვანაირად დაგანახოთ, იმიტომ რომ ჩემთვისაც ეს ახალი გამოწვევა არის, იმიტომ რომ ამ ფორმატით აი სხვანაირი ნიკა მინდა დაგანახოთ და გადაცემაში მხოლოდ ლელასთან ლელა სხვანაირი მინდა რომ დაგანახოთ, იმიტომ რომ შეიძლება ეს ერთგვარი ექსპერიმენტიც არის, მაგრამ ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ თქვენ აბსოლუტურად აი ამ ფორმატით აბსოლუტურად სხვა ნიკა გვარამიას და სხვა ლელა ზურწუმიას ნახავთ გადაცემაში. თავარის თავარი ნიკა გვარამია. არ შეგეშინდეს? ორჯერ აცვილი და დაბუსტული ვარ კიდე. აკ მე ორჯერ აცვილი. დაუბუსტავე. როგორ ხარ? შენ? შენ გენაცვალ. კარგად. გოგეცეკვე. კი. ნიკა, მოდი ხა სანამ ჩვენ დავიწყებთ საუბარს და მთელს ესე ვთქვათ შევალთ ამ მარაკაში. ჩემი გადაცემის სპონსორი, რომელიც არტოვებს და ძალიან დიდი მადლობა ავერს. მოკლედ საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით გამოგიგზავნა აი ეს საჩუქარი ჩემო ძვირფასო და როცა ხოლმე დაგავიწყდეს, ხო? თუ დამამშვიდებლებია არ მეყოფა. პირიქით, აქ არის გამაჯანსაღებელი, გასალამაზებელი და აგზნებები გამომიგზავნა პირიქით. დააღუპულა საქართველოს. არ ვიცი, ხო ვერ დავაკონკრეტებ რა არის, მაგრამ შენახე ძალიან დიდი მადლობა ავერს იმისთვის. მადლობა ავერს. ყოველთვის გულშემატკივრობს და არის ჩემთან ერთად ამ ახალ სეზონზეც. ნიკა, ჩემო ძვირფასო. ალბათ შენს გიკვირდა და ჩემს მაყურებელსაც რომ უკვე მესამე სეზონს ვიწყებ და ჩემს გადაცემაში შენ არ ყოფილხარ სტუმრად, მაგრამ კბილი ლუკმის ამბავია და ხო, ჩემმა მეგრულმა წინდახედულობამ გენაცვალე თავის იქნა და თან მიყვარს ძალიან ციფრები და აგერ 9 სექტემბერს არხი გახდა 2 წლის, ეს არის საიუბილეო კვირა არის და სხვათა შორის აი ეს კბილი ლუკმაც სწორედ რამდენი გადაცემაა? 666-ე? აა 666-ე? არა, ჩემო ძვირფასო. ესე გინდა რომ დაამწყიო 36. არა, ღარიბაშვილს უნდა იყო. და იცი რა არის, ხო და მე ვფიქრობ რომ ძალიან სწორი გადაწყვეტილება მივიღე რომ ჩემი გადაცემის ახალი სეზონი დავიწყო სწორედ შენთან ერთად აი ამ საიუბილეო თარიღში ჩემო ძვირფასო და რა თქმა უნდა ყველაზე სასურველი სტუმარი ხარ, თუმცა მადლობა დიდი. დღევანდელი გადაცემის ფორმატი, რომელსაც ახლა მე შენ შემოგთავაზებ, ეს ჩემთვისაც სიახლე არის. ანუ ახალი სეზონი, ახალი ახალი სეზონი, ხო, ახალი ფორმატით ვიწყებ და ძალიან მაინტერესებს. მე საკმაოდ ისე ვთქვათ, სარისკოც არის, მართალი რომ გითხრა და ინახე. თავი რომ დავანებოთ იმას, რომ ჩემთან ინტერვიუ ზოგადად არ არის. ხო, რა თქმა უნდა, ეხლა ადვილიც არ არის, მაგრამ არ ჩემთან არ არის ადვილი, ჩემო ძერფასო. შენ დაკითხები, იცი რა არის, არ გიკვირს, მაგრამ ცოტა გავს დაკითხვის ფორმას, ეს ინტერვიუს ეს ფორმა და ჩემი მაყურებელიც ამას აუცილებლად მიხვდება, რატომ
მაქვს ჩემი გადაცემა, სადაც დიდი სიამოვნებით დაკითხავთ. მაგის შემდგომისთვის შემოვინახოთ. დაკითხავთ, გამოდოთ მაგალითა, გახსოვ შენ კიდე. მაგრამ იცი რა არის? ჩაიდინეთ, ყველაზე ძალიან. მაგრამ იცი რა მიხარია ყველაზე ძალიან ამ ფორმატით? მე ნამდვილი ნიკა გვარამია უნდა გავაცხოთ ჩემს მაყურებელს. თავისი ემოციები, თავისი თვისებები. დაართული იქნება პირდაპირ. Ну, ნახოთ, ცდაბედის მონახევრია და მე მაინც ვეცდები. ჩვენ ხარ მზად, დავიწყოთ? აა, მზად ვარ, მაგრამ არ მგონია რომ ნამდვილი ნიკა გვარამიას ვინმე იცნობდეს საერთოდ. დავიწყოთ მაშინ, მოდი. დავიწყოთ. მზად ვარ. კადრი ბავშვობიდან, რომელიც ყველაზე მძაფრად გახსოვს. კადრი? ხა. კადრი, ხო, ამბავია, რომელიც დღემდე რას მიშვება, იცი? აი ესე ვიწევი ხოლმე მძინარე სირცხვილის შეგრძნებით. და სუ მეორდება ხოლმე რა, აი შეიძლება კვირაში ერთხელ და თვეში ერთხელ არა, მაგრამ სუ მეორდება და მოგიყვები ხა რაც იყო. კარგი რა, ძალიან კარგად თამაშობდი კარტს. ხო. ბავშვობაში. ყველაფერზე. ინტერესზეც. და ესეთ ბირჟა ქონდა, ერქვა პალანა. აჰა. Ну, რუსულად ერქვა, იმიტომ რომ მართლა პალანა იყო და აა რამდენიმე ქუჩიდან ვიკრიბებოდით ახალგაზრდები. იქ თამაშობდით ბევრ, ასე ვთქვათ, თამაშებს, მათ შორის კარტსაც. და ბურას თამაშობდით ძალიან კარგად. და ერთ ჩემს მეგობარს, მეგობარ, ну, მაშინ მეგობარი ერქვა ალბათ, აა თანატოლს ვეთამაშე გუკას, მახსოვს ეხლა სახელი. არ მინახავს მის მერე, დიდი ხანია სოხუმის მის მერე. არა ბოდიში, გუკას არა. გუკა მე იფიგურირებს ამ ამაში. ხო არ გღლი? არა, არა, ძალიან მაინტერესებს, რას ლაპარაკობ? ჟორიკას. და მაგარი კითხვა დამისვამს და შესაბამისად კარგი ისტორიას ვისმენ. ჟორიკას ვეთამაშე და მოუგე 50, მაშინ ძალიან, ასე ვთქვათ, ცვეთში იყო და ცვირიცხირდა. კევი, მოკლედ ვეთამაშე მოუგე, ვეთამაშე მოუგე, ვეთამაშე მოუგე, არ მშორდება რა და ვეთამაშე მოუგე და დავამთავრე ხო, ხარო აღარ მინდა. ხო და ეს გუკა მოდის რამდენიმე დღის მერე და ჟორიკასთან ერთად და მოაქვს ეს კევები. და მე არაფერი ჩავიბარე ეს კევები ჩეულებრივად. შევბრუნდი სახლში, სახლში მომაკითხეს. და გუკამ დამიძახა და საერთოდ წესიაო რომ ჩვენც უნდა მოგცე რამდენიმე უკანო. აი მეთქი 10-ც, თუნდაც ყველა წაი 10-ც არის. 100-ზე არ აბარე ხა მე ბურას კი კარგად თამაშობ, მაგრამ თან ეს რა. მოგებული როგორ განაწილო ეს არის? ფუთოსანა. არა, მოგებული საერთოდ არ უნდა მქონოდა აღმოჩნდა. ოი, რას ლაპარაკობ? მე რომ მივედი პალანაზე, შემდეგ ჯერზე გუკამ მითხრა, რომ ამდეს იმიტომ გეთამაშებოდაო, რომ ეგეთ დროს როცა მეგობრები თამაშობენო, უნდა იცოდე რომ უნდა წააგო ბოლოს იმდენი რამდენიც მოიგეო და 0-0-ზე უნდა გაიყაროთ. ტეხავს მეგობრისთვის ჟუაჩკის ბოდიშკევის მოტანა. აი როგორ შემრცხო, იცი? მითხარი, შენ ხო იცი მეთქი რომ მე არ ვიცი ეგეთი რაღაცები თქვენ რატო არ მითხარით? და რა, ყველა მიცის აქ პალანაზე რო დადიხარ, ჩვენ გონია რომ პალანას ბიჭი ხარ და რა ვიცით რომ კარგად და ეს დღემდე გახსენებს თავს ნიკა? აი როგორ გითხრა? სულ რამდენიმე ესეთი მზაფრის დაგიწყობა. აი რა, ანუ ბავშვობის შაბეჭდება როგორ ჩანს, მაგრამ როგორი სირცხვილის შეგზემა მაქვს, იცი ამას რო ხსენება, აი მგონია რომ დუღარეს მახსენდება, მას ხამენ და მართლა გეუბნები. ძილში მეღუძება ხოლმე და ვთქები. აი რა ნიკა. მართლა. აა ესეა, რა ვქნა. აი მართლა მართლაური ისტორია, მაგრამ ეგ არის რა კადრი, რომელიც ჩაბეჭდილია. ძალიან მაგარია, ძალიან კარგი კითხვა დავისვამ და შესაბამისად პასუხი ძალიან მაგარია. სირცხვილი. როგორ გავიდა სოხუმს? ეგ ბევრჯერ მიფიქე, ჩემი საყვარელი სუნი და სუნამოსაც ამის მიხედვით ყიდულობ. სოხუმს აქვს შემდეგი სუნი. ეს არის ლეღვის ფოთლების, ლეღვის მერქნის, ანუ ლეღვის ფოთლების მწარე სუნი. ლეღვის მერქნის მწარე და ესეთი ცოტა უფრო მძიმე სუნი, ლეღვის ნაყოფის მოტკბო სუნი. ეს ყოფეს ახში მედგა და იმიტომ გეუბნები, მაგრამ ეგეთი სუნი აქვს ოხუმს. ცოტა მარილი. ეს არის ციტრუსების, სხვადასხვა ციტრუსების, ფოთლების მომწარო და ყვავილების მოტკბო სუნი და ეს არის ოლიანდრების ასევე მომწარო და მოტკბო სუნი. ეს არის ჩემი საყვარელი სუნი. და ხო, უნდა დავამატო აუცილებლად. ეს არის ასევე პომიდორის ფოთლების მძაფრი მომწარო სუნი. მე ხედავ, რომ პომიდორი არ მიჭამია არასდროს უმდგომარეობაში, არ მიჭამია.
ეს სუნი ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავს. რა დაგაკლდა ბავშვობაში, ნიკა? თავისუფლება. იმიტომ რომ იმ ქვეყანაში არ იყო თავისუფლება, რომელშიც მე ვიზრდებოდი და მე ვფიქრობ, რომ თავისუფლება დამაკლდა დედაჩემისგან, რომელიც იყო ამერიკელები ხლა მას ჰელიკოპტერ მაზერს ეძახიან, ანუ ვერტფრენი დედა რა, რო გისაზღვრავს წრეს. წრე არ შემოუსაზღვრია, ძალიან გონიერი ადამიანი იყო, მაგრამ ქართველი დედა იყო, ოღონ აი утрирებულათაც რომ ვთქვათ. მისთვის мама ჩემზე უფრო მნიშვნელოვანი იყო ბევრათთან, მე ანუ ყველაფერი ჩემთან დაკავშირებით. ეს გასაგებია, ხა შეიძლება დედის მხრიდან, მაგრამ ტიპიური ქართული დედის, არ იყო და ჩემ ტიპიური ქართველი დედა და არც ტიპიური ქართველი ქალი და არც ადამიანი. ხო ძალიან განათლებული და თავისუფალი ადამიანი თავისი არსით. მაგრამ მას გვიანი შვილი ვიყავი მე ერთადერთი და მიაჩნდა რომ ყველაფერი უნდა მოეცა ჩემთვის. მე სოფო მოიყვანე ცოლად ვუთხარი რომ ესეთი იყო დედა ჩემი რომელიც ყველაზე მეტად მიყვარდა ცხოვრებაში და დღემდე ასეა. მაგრამ მე ასე არ მინდა რომ ჩემი ცოლი იქცეოდა შვილებთან მიმართ, იმიტომ რომ არ ვიცი. მე უნდა ვიყო მთავარი. მე პირველად ვისმენ შენგან ესეთ. დედა ჩემზე მეტად მართლა არავინ არასოდეს ამყარებია, მაგრამ მე იმდენად თავისუფალი ადამიანი ვარ და იმდენად დამოუკიდებელი ზოგადად და ნუ ძლიერი ადამიანი ვარ ხა არ მინდა ვთქვა თამდაბლობა მე ძალიან ადრე მოვიპოვე თავისუფლება არამხოლოდ ჩემი ოჯახის პარლებში ზოგადად როგორც ადამიანმა 14-15 წლის ასაკში მე უკვე მიუხედავად იმისა რომ ძალიან ჰიპერაქტიური და ენერგიული დედა მყავდა მიუხედავად ამისა მე ძალიან დამოუკიდებელი ცხოვრებით ცხოვრობდი რაც შეხება მამაჩემს, აი ზუსტად მამაჩემი იყო, მამაჩემს დამსახურება იყო ეს. მამაჩემი იყო ძალიან თავისუფალი ადამიანი და გაძლევდა მაქსიმალურ თავს. მე არ მახსოვს მამაჩემისგან ზედმეტი დაწოლა. ზედმეტი ჩარევა ჩემს გადაწყვეტილებებში, ჩემს ცხოვრებაში. არასდროს არ მახსოვს, არც ბავშვობაში და არც მერე. ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო ძალიან გულწრფელი პასუხი. ძლიერები გადარჩებიან ყოველთვის. გამონაკლისების გარეშე. რა მოგწონს და რა არ მოგწონს რუსეთში? მომწონს ტოლსტოი, ჩეხოვი და ჩაიკოვსკი, არ მომწონს პუტინი. საქართველოში? საქართველოში ბევრი რამე არ მომწონს, მაგრამ ეს ჩემი ქვეყანაა და როგორც ჩემ შვილს ბევრი რამე რამდენიც არ უნდა მომწონდეს, მაინც მეყარება და ჩემი იქნება და ვიზრუნებ რომ გავამუჯობესო, ასევეა საქართველოს ჩემთვის. ყველაზე მეტად რა მომწონს? ყველაზე მეტად მომწონს ვეფხისტყაოსანი, მრავალხმიანობა და სამზარეულო. რა სცადე და რა არ გამოგივიდა? სცადე ყოფილიყავი გიორგი უშიკიშვილი და არ გამოგივიდა. ამის გამო გიორგი უშიკიშვილი. ამის გამო გიორგი უშიკიშვილის მშურს და მძულს. დაგშურს და დაგძურს. ჟურნალისტი, მედია მენეჯერი, გამომძებელი, პროკურორი, ადვოკატი, გურმანი, მზარეული, ჟურისტი, პოლიტიკოსი, პოლიტიკური პროცესების მმართველი, აქედან რომელი ხარ? რომელი ვარ თუ რომელი მინდა რომ ვიყო თუ რომელი მომწონს? არა, არა, რომელი ხარ? мама. ვაუ. ამ პასუხს არ ველოდი. შენ ვინ გმართავს? სოფო? აჰა. არავინ მეტი. ყველაზე ხშირად ვინ გირეკავს? სოფო? და ვის ურეკავ ყველაზე ხშირად? სოფოს? შეიძლება რომელიც არ გინდა? თეოგილი გაშულს. ურეკავ სოფოს ხშირად. ჩვენი ნიუსის ხელმძღვანელს. კარგი. თვისება რომელიც არ გინდა რომ შენ შვილებს გადაეცეს. მე ვიტყვი რა მინდა რომ გადაეცეს და დანარჩენი არ მინდა რომ გადაეცეს. რა გინდა რომ გადაეცეს? მიზანსწრაფულობა. აჰა. მოუსყიდაობა და პრინციპულობა. აჰა. და მე ძალიან კეთილი ადამიანი მგონია ჩემი თავი და ეს. რომანტიკული ხარ? რა პასუხს ელოდები მითხარი? შენი ბოლო რომანტიკული ნაბიჯი მაინტერესებს და აი მაინტერესებს ხარ თუ არა რომანტიკული? აი შენ როგორ გონია მითხარი და მე მეგი პასუხი. მე როგორ მგონია? მე შენგან მაინტერესებს პასუხი და მე აუცილებლად გაქცემ გპირდები დედასფიცავარ პასუხს აუცილებლად გაქცემ. უკიდურესად. გულწრფელად. მეც მაგის გამიდო და ოღონდ აი გულწრფელად გეუნები ადამიანურად. უკიდურესად. უკიდურესად ნამდვილად ეს ძალიან რომანტიკოსი ხარ, კი? ბოლო გაიხსენე, აი რა გაგიკეთებია ბოლო ნაბიჯი. ეს ხდებოდა ღამე და დახურულ ოთახში, ამიტომ არ მეკითხება. როგორია თავდაკარგული ნიკა გვარამია? კითხეთ სლილუაშვილს. ყველაზე ბევრჯერ კითხავს, რატომ ვის დაუსვამთ? დედაჩემს.
დედა ჩემს განსაკუთრებით ციკლთან დაკავშირებით. სოხუმი თუ თბილისი? სალსახად. კეთი თუ ბოტასი? ეს. დალევა თუ ჯამა? ნუ ხცხადია ჯამა. აღდგომა თუ ახალი წელი? აღდგომა ერთი შემოვიდა. ეხა რაღაცა მინდა კითხო რა, აღმე მართლა გულწრფელად მაინტერესებს, რა არის ბიტკოინი? ხო იცი მომდის ხოლმე ესე, იყიდეთ ბიტკოინები რაღაც და ეგება უნდა ვიყიდეთ. აი შენ თუ ეხა მე მიპასუხებ, რას ნიშნავს ბლოკჩეინი? მე გეტყვი რა არის ბიტკოინი. არჩინ არის ძე რა არის? რას ისულე რაში მაინდა. ბიზნესი ივანიშვილი თვით ფულს აკეთებს, ის მეტი არაფერი არ უჭირს ბიტკოინს. მაშინ მოდი დამისახელე სამი ადამიანი საქართველოში, ვისაცა ყველაზე მაგარი იუმორის გზნობა. სამი, სამი, მარტო სამი, მეტი არა. ვაფრენ ნანი რეგვაძის. არა, ამ ქვეყარი ყველაფერს აცდენილ, მაგრამ ფანტასტიკურ ტექსტებზე. გიჟდები, აი. ვისე, ვისე? ნანი რეგვაძის. როა ვიწყდება ტექ აი მე მახსოვს არა საოცარი გზნობა აქვს ალბათ ნანი წარმოუდგენელი ყველაფერს საოცარი აქვს მე რომ მკითხო მარა აი ამ ახაილებულ რაღაცებს რომ ამბობს ხოლმე ცუდად ხვდები უბრალოდ გეთანხმები და ერთხელ მახსოვს ერთხელ კი არა რა დამავიწყებს ვიყავი სანამ შენ ჩაენაცლებოდი ალბათ ნანის კეთოდა კოტეზე კეთოდა კოტეზე აი გარდა იმისა რომ მართლა ფაქტია ხანუმას არიას ეძახი რა უთრება რომ გააკეთე არა მარტო ხანუმას არიასაა იმდენჯერ აერიას ხელები და ტექსტები იმდენჯერ იძახა ხატუნა ხატუნა მეგონა რომ იქნა ცოცხალი არ გამოვიდოდი პირდაპირ იმშოვე მიუხედავად იმისა რომ თავის სოფონი ჟარაძით თავის ნინო ანანიაშვილი თავის თეადარჩიათი თავის დოის დადგმით თავის ნიკას მუსიკით თავის ჭოპა და ჭიკოთი და იმ ხო გახსოვს ის დუეტი და რა ვიცი აი თავის ეკა გოგაგველესიანი ყველა წამობით ეკა კვესიტაძე რა იყო კაცო სადგამა თამარა თამარა კვესიტაძის ფხატრობით წარმოუდგენელი იყო მართლა ქართული ეგეთი პროდუქტი არ ინახავს ხდებოდა მართლა და რაბედნიერი რომ იყვიყავ თავში ნანით რა თქმა უნდა და პატათი და აბარა აბარა არა მაინც ყველაზე მეტად რაც დამამახსოვრდა ეს იყო ნანი ბრეგვაძის ტექსტები ცუდად გავხდი ყინაღა მოვკვდი პირველ ნაწილში ბამის გამო მოვკვდი და მეორე ნაწილში ბათუმში ხო იცი პორტში რაღაცას რო ხსნიან ხოლმე და გვერდით არის ეს ფილარ მეორე ნაწილში ის ბენზინის სუნი შემოვიდა მეორე ნაწილში უკვე იმით ვკვდებოდი იმიტომ რომ ეგრევე ჩაკი დამეწყო მაგრამ ნუ გეუბნები რომ ნანი ბრეგვაძე საერთოდ გონია რომ და სამი გთხოვე კიდე ორი მითხარი ვინ არის იმაში გეთახმები უპირობოთ ну ха шен მეორე იმიტომ რომ ჩაფსმამდე სიცილის ქალი ხარ ვისაც გონია რომ ღერი ყველაზე სიმღერა ეს არის შენი ყველაზე ძლიერი ხარ იქ ძალიან ცდება თუმცა ძალიან კარგად ღერი გადასტურებ განსაკუთრებით ჭუტაჯანი მიყვარს იცი მე შენ ჭუტაჯანი ხო ლაზური სიცილი არა სხვებიც მაგრამ ეს ლაზური და მესამე მაგრამ ნუ იუმორის გნობა მადლობა ძალიან დიდი მადლობა ჩემო ძვირფასო მესამე ხა ვიხსენებ მინ გამოყო სპეციფიური იუმორი ვისა აქ ბევრ ადამიანს აქვს, გაბუნიას აქვს უბედურება იუმორი, აი, მარტო ჩემი ცოლი იცინის. და ჩემი ცოლის იუმორზეც მარტო გაბუნია იცინის, აღარ რაზე იცინია, ვერ ვიგებ ვერაც დროს. შენ ვიზე გეცინება შენ? ვიხსენებ ახლა, ბევრ ადამიანს აქვს ძალიან საინტერესო იუმორი სხვათა შორის. ჩემი მეგობარი, ძალიან ახლო მეგობარი კახი ანჯაფარიძე. აჰა. და ჩემი გაცემის პროდიუსერიცა. აჰა. ძალიან კარგი. და ჰო, მე-4-ასაც ვიტყვი, გეხო. აბა მიდი, ჰე. გიორგი ბაქრაძე. ჩემი უჭკვიანესი და უპუტკუნესი და საოცარი იუმორის გიორგი ბაქრაძე. ძალიან მაგარია, კარგი. არის ვინმე ვისიც გცხენია? კუკას და ჟორიკას ხო გითხარ? ხო, თავში ხო თქვი. დედა ჩემი გცხენია, რომ ვერ მიუსწარი. ძალიან ბევრი ჯერ ვახსენე დედა ჩემი, მაგრამ ხო, რა ვიცი, ისე შეკითხოს მისვე, ვერ მიუსწარი. რო ყოფილიყავი, საქმეც მაგაშია რო ყოფილიყავი. არ მოკვდებოდა. აი ეგარი მთელი უბედურება ამ ისტორიის, იმიტომ რომ ის გაიღვიძებინა ვინმეს, წნევა დაუვარდა და გაიპარა ძილში. ანუ შე რო ყოფილიყავი, რო შემეღვიძებინა, ის იქნებოდა ეხა ცოცხა. არა, ეხა შეიძლება თავს დანაშაულებ. მე ძალიან დიდი ხანი მქონდა ეს თვითგვემა.
ძალიან დიდი ხანი, დღემდე არ გამსვლია ბოლომდე, მაგრამ ძალიან დიდი ხანი მქონდა ეგ ამბავი. საჭირო დრო, საჭირო ადგილზე აღმოჩენილ ხარ? ბევრჯერ წამ. იმიტომ აღმოჩენილ ვარ ეხლა ამ ადგილზე, სადაც ვსიბორ. რითი ამაყობ? ჩემი შვილებით. სხვადასხვა ჩვენ ხშირად გვისაუბრია ამაზე და აი პირდაპირ ეთერში გინება მოსულა. სწორია? გაჩნდა საიდან შეხედავ. საერთოდ ყველაფერი მოსულა, რასაც აქვს სწორი მიზანი და რასაც მიყევხარ სწორი მიზნისკენ. მე ესე მგონია. ეთიკა ასე შემდეგ, ამას მე პატივს ვცემ, მაგრამ მე არ მგონია, რომ ეს გადამწყვეტი იყოს. არ მოსულა გადაჭარბება. რაშიც მე შევსულ ვარ. უბრალოდ თავი ვერ გამიკონტროლებია. დიდი ხნის განმავლობაში. აი ეს არ მოსულა და ამაში შევსულ ვარ. და მე არ მივეკუთვნები იმ ადამიანთა რიგს, ვისთვისაც ეთიკა უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე თავისუფალი გამოხატვა. და მე არ მგონია, რომ 21 საუკუნის ჟურნალისტიკა ეს არის მშრალი ეთიკური ჟურნალისტიკა. ესე მე არ ვფიქრ. ძალიან დიდი მადლობა. მოდი, მაშინ ახლა გადავალ შემდეგ კითხვაზე და რა ისწავლა ნიკა გვარამიამ ისეთი, რაც მას არ გამოადგა? ქიმია. და ბევრი სიმწარე ცხოვრებაში, რომელიც არ გამომადგა, იმიტომ რომ ეს არ იყო დამსახურებული სიმწარეები. მაგრამ ჯამში ყველა ეს უბედურება, რომელიც მე გადატანილი მაქვს და ძალიან ბევრი მაქვს, შენ იცი, უმეტესი მათგანი, ბევრი არ იცი, ჯამში მე ამან შემქმნა. ნიკა, აი ახლა კითხავს, რომელსაც დაგისვა, მართლა ძალიან მაინტერესებს პასუხი. არა მარტო მე, რა თქმა უნდა, ჩემ აყურებელსაც ძალიან აინტერესებს, ისე როგორც ყველა კითხვაზე პასუხი. ასარჩევად რომ კონტეს, რომელი ქვეყნის პრეზიდენტი იქნებოდი, რუსეთის თუ ამერიკის? რუსეთის. რატო? ამერიკას ჩემ პრეზიდენტობა არ ჭირდება, ყველაფერი წესრიგშია და უკეთესად იქნება. აი თქვენ წარმოგიდგენიათ, მე რო რუსეთის პრეზიდენტი ვარ? მე წარმოგიდგენია. რუსებს ვერ იქნებოდი და ნახავდი შედეგს. მინდა გითხრა, რომ მართლა ბედნიერები ვიქნებოდით ქართველები. რუსებიც, გარწმუნდით. ყველაზე საშნელი კერძი რაც გიჭამია? აი მე ეს გერმანულია თუ პოლონური თუ რაღაცა კოლინო თუ რაღაც რაღაცნაირად მოხარშულ მომჟავე კომბოსტო რაღაცა დიდი ღორის ფეხით. არ ვიცი, კოლენო. ხო, იმდენად არ მოგწონს სახელიც არის. ხო, აი. ისე არც მე არ ვიცოდი მართალი რა გითხრა. ო, ეხლა მოდის ძალიან ისეთი კითხვა მოდის მოკლედ რა. ყველაზე სიმპათიური ქართველი პოლიტიკოსი. პოლიტიკოსი? ხო. ყველაზე სიმპათიური. დრაუცნაური კითხვა. აბა, აბა, ნიკა, აბა. არ გაიზომება, მგონია, პოლიტიკოსი ამ თვალსაზრისით. ჩვენ ახლა გარეგნობაზე საუბრობთ, აქ არ ვაპარავთ. ხო, მაგიტომ ვამბობ, არ გაიზომება თქო. თამარა კორძაია. კალაძე არის სიმპათიური? კი. მელია? კი. ეხლა მითხარი წონაში. ხა მესამე კანდიდატზეც ხარ? არა. წონაში მატება თუ გიფუჭებს ხასიათს? წონაში? მატება თუ გიფუჭებს ხასიათს? სასწორი არის კაცობრიობის მტერი. მეც ძაქს, ძაქს. რაშია ძალა? რწმენაში. აი რომელ სუპერ ძალას ინატრებდი? ფრენა. ეს არის ჩემი ოცნება. მე ყველას. ფრენა. ფრენა. გარჩეს მე თომა ვახერხე. ფრენა. ციხის გეშინია? ასულე. ალა რა თქმა. სიკვდილის? აღარ 2014 წლიდან. ბოლოს როდის შეგეშინდა? როცა სანდრო სიცხე მოუწია. ვინმე სიკშურს? მე მე უშიკასი და მძულს თქო ხო გითხარ. ეს უშიკას ვერ გაწწიმის სიმღერის. არა, შურს ადამიანების, ვისაც ისეთი რამე აქვს, რასაც ვერ მიაღწევ. რა კიდარა. რასაც ვერ იყიდი. რასაც ვერ იყიდი, რასაც ვერ მიაღწევ, რაც არ უნდა იშრომო, რაც არ უნდა გააკეთო. მარტო ესეთი ადამიანები, ხა უშიკიშვილი ხმას რომ ამოიღებს, მინდა რომ ამოუღო ხორხი და ჩავიდგა რა. ნიჭი. ფინანსებს სწორად ანაწილებ? მე არა. ციგნი რომელმაც შეცვალა? ბევრია ესეთი ციგნი, ვეფხისტყაოსანი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში, იმიტომ რომ მივხვდი, რომ სამყაროს ნაწილია, მნიშვნელოვანი ნაწილია ჩემი ქვეყანა და ჩემი ერი. მარტოობის ასწელებს საყვარელი ციგნი. ჩერჩერობით ვერაფერს და მინდა რომ განათლება დაუტო. გეშინია სიბერი? ხო, ცოტათი, ჯამთელობიდან გამომდინარე. როგორი მინდა სიბერა გეტყვი? აბა, როგორი გინდა? ლეღვის ფოთლების. ლეღვის ხის, ლეღვის ნაყოფის, პომიდრის ფოთლების, მაგნოლიები გამორჩა მაშინ, სიტკბოს უმატებს და ოლეანდრების მომწარა მოტკბოს სუნით გარშემორტყმული, ზღვისპირას, სითბოში, თეთრ
ბრიტანული კოლონიური სტილის სახლში. ძალიან მაგარი. აღარ დავამატებ. ძალიან მაგარი. ბავშვობის მეგობრობა სამუდამოა. Ну, ხა თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ აგერ შენ თვალ წინ დგას ადამიანი, რომელიც ბახში ჩემთან ერთად იყო, სკოლაში ჩემთან ერთად იყო, უნივერსიტეტში ვერ გამიქაჩა, მაგრამ ეხლა ჩემი დაც უფროსია კი სამუდამოა. სამი თვისება, რომელსაც წამოიღებდი ბავშვობიდან. გულფრთხილობას, რომელსაც გადამაჩვია ცხოვრებამ. აჰა. აჰა. ხიარულებას, რომელსაც ასევე გადამაჩვია ცხოვრებამ. აჰა. და ღრმაძილს, რომელიც წამართვა ცხოვრებამ. და ლამაზ სიზმრებს, მე ხა სიზმრებს ვერ ხედავ. ფრაზა ან გამონათქვამი, რომელიც არ გიყვარს. არასდროს თქვა, არასდროს. ეხლა რა მაინტერესებს მყურე ხა? მარსე რო გაგიშვა. რამდენ დღეში შეგვიდი ტელევიზიას? მარსე არ გამიშვა, იმიტომ გზავნა არ გიყვარს ძალიან თან. ფრავე ცხო, ჟანგვადი თუ იქნება ერთვეში. კი ხო? ჟანგვადი წყალი. შეხვით უნდა წამომყვანო ხოლმე მარტო. აა, თუმცა ხო, Facebook Live-ებით შეიძლება რაღაცას მივახციო. წეს თუ ბრაზდები? აუ, მარსიანელებს ჩავთო ხოლმე Facebook-ში. ხო, წარმოგიდგენია, ერთ დღეში. ერთ დღეში. წეს თუ ბრაზდები? აა, იშვიათად მწყინს და ეს ძალიან ცუდი რამეა. აჰა. და ხშირად ბრაზდები და ეს სრულიად უწყინარი რამეა, იმიტომ რომ ან საფად გადამწენა არ გადამდის ძრაფ. ვის გამოყავხარ მდგომარეობიდან? სულელებს, პრეტენზიულ სულელებს. ვინ არის საფო? ხო, მუდმივი, მუდმივი. და რომ არა საფო? არ ვიცი. არ ვიცი. არავის არ ამდომია შვილები ყოველთ. სხვასთან. და შვილები საერთოდ ჩემს ყოველზე მიშოვანი. ქალებისთანაც შანსი არ გაქვს. ცოტა ის დამაჯურისტული. შეკითხვა მაგრამ. ნუ ვიცი ხო თუ. კი ფიქრი ამაზე? აა, რა, ჩარლის ტერენთან ალბათ არა. არც მონიკა ბელუჩისთან. ნუ, თუმცა ეხა ისეთი აზერბაიჯანელი ბოიფრენდი ყავდა, რომ მაგ დარწმუნდა. უბრალოდ ვისან კასელი სანამ ყავდა, მეგონა რომ არ მქონდა. სამი მთავარი შეკითხვა მთავრობასთან. პრეტენზია. თქვენ გინახავთ, ეხა იმედზე კი გადის, მაგრამ მე ძალიან მიყვარს სერიალი შუა ქალაქში. ხო, მეც მიყვარს ძალიან. განსაკუთრებით დები, რომლებიც ახლა ჩვენთან არიან და ამინდი მიყავთ. კი. აა, ქეთევანი გახსოვთ პანაშვიძე რომიდის, ვიღაცის ბებიის ბებიის. როდის, როდის, როგორ? როდის! როდის! აი, გამაქვს სამჯერ ეგ შეკითხვა. და ოპოზიციასთან? როდის! როდის! ეგ ვაკ ოპოზიციასთან. კარგი, აი, რა შემთხვევაში შეიძლება აღმოჩნდე ბიძინა ივანიშვილის მხარეს? პუტინი თუ იქნება, მისი ერთადერთი მოწინააღმდეგე. აზრები წაკითხო, რომ შეგეძლოს ვისაც წაიკითხავდი. ვინ გითხავ რა შემიძლია? აა, შეგიძლია? თქმა უნდა. დარწმუნებული ვარ სრულ. აბა, აბა, ეხლა რას ფიქრობ, მითხარი. შეგიძლია აზრი წაიკითხო უცებ? შენ ეხლა შემდეგ კითხვაზე ფიქრობ და იმაზე, რომ ეგ ეხლა მაგის გამოცნობა შეიძლება იმაზე, რას გიპასუხებ ეხლა, რომ მე ჩამებრუნო შეკითხვა. და ყურში ძალიან როგი ჭყავენ გაღიზიანებს. აი, ამაზე ფიქრობ ახლა შენ. რატო ეგეთი გამომეტყველება, მა? არა, ხვდები. რეინკარნაციის გჯერა? არა. ტირამისუ თუ გოგლი მოგლი? ტირამისუ მძულს. მესი თუ რონალდო? ას მეკითხებთ. მესი, რა თქმა უნდა. საცივი თუ ჩაკაპული? ოი, ოი, ოი. ლელა თუ მამულიჩა? აი, ეგ ის კითხვაც არ ღირდა. ეგ მე მგონი აქ ძალიან რთული კითხვა იყო პირველი და უმარტივესი მეორე. ლელა, ბრავალ გზის. საცივი თუ ჩაკაპული? ნუ, აი, ძალიან რთული კითხვაა. ორი მთავარი კერძია ქართული სამზარეულოსი. მესამეა ხაჭაპური. ჩემთვის ყველაზე კარგი ქართული სამზარეულო არის კახური. მეგრული და იმერული მემრე. ჩაკაპულზე ვგიждდები, მაგრამ აი თვითონ ვერ გავიგე. გააჩნია როგორი, იცი? აი, გეტყვი ახლა. არა, ორივე, არა, საცივი. ბოდიშ ვის მოუხთით? მე რამდენიჯერ გინდა ეგ კითხვა შორიკას და გუკას? შენი თავი შეცდომა. ბევრია ეგეთი. ის რაც მოხდა ჩემთან ოჯახში, რამდენიმე წლის წინ და რაზეც არ მინდა ვილაპარაკო. ა მეორე თანამდებობრივზე თუ ვიტყვით, კანონიერი იყო უკანონო, სამართლიანი უსამართლო, ის რომ ფარული ჩანაწერები სამ კანონიერი მათ შორის და ასე, მათ შორის კი არა ყველა. გამოქვეყნდა. კატასტროფა. და ამაზე მე ვიწუნია ჩემ თავზე ეს. აჰა. და მიუხედავად ისა რომ უკანონო ფორმით, მაგრამ ცხოვრებამ და ბედის წერამ, ასე ვთქვათ, გადამიხადა სამაგიერო. სამართლიანად. შენი თავარი ნაკლი?
სიჩქარე. და მთავარი გამარჯობა? გამარჯობა მაინც მგონია რომ თავარია. და ვინ არის თავარი ჭკვიანი? მე რა თქმა უნდა. რისი გჯერა ნიკა? სიკეთის. სამეფო კარის თამაშების რომელი გმირი ხარ? ჯონ სნოუ არ ვარ ნამდვილად. ორი გმირი ვარ ჩემი აზრით. სერსე ალანისტერი და არია სტარკი. ლეონარდო დიკაპრიო როგორც იქნა რომ აიღო ოსკარი, გაგიხარდა? გამიხარდა, მაგრამ სულ ბოდვაში აიღო, ხომ ძალიან აბსოლუტურად გეთახები, რაც მაგიახო ხიალი სიმდე დღეს. რამდენი მნიშვნელოვანი რო თუ რამე არ მიმაჩნია რომ საყურებლად ღირს ეგ ფილმია, მაგრამ სახეობად თუ ვინმე მიმაჩნია თანამედროვე სახეობად ძალიან მაგრად ეს ლეონარდო. გეთახები აბსოლუტურად, კი. ხო, ეხლა ისეთი კითხვა არის. ყველაზე სექსუალური მომღერალი ქალი. სამყაროში? ხო. სოფლიოში? ხო. გადაიწიეთ მა? ჩემი ყველაზე სექსუალური და ჩემი აზრით ყველაზე მაგარი მომღერალიც რაც მომისმენია იყო ვიტნი ჰიუსტონი. ესე მგონია. ისე მღეროდა რომ სურო არაფერი, მაინც ძალიან სექსუალური იქნება და მაგრამ ისე გამოიყურებოდა რომ სურო არ იმღერა, მაინც ძალიან სექსუალური. ორივე ხელი გეთახმებით. ორივე ხელი გეთახმებით. კარგი. ტელევიზია ბოლო სამუშაო ადგილია შენი? არა, რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვარ ამაში სრულიად. რამდენ დაბადების დღეს გადაიხდის თავარ? ბევრს, მაგრამ აქედან ძალიან ბევრს უჩემოდ, რა თქმა უნდა. სად მედიხარ? ეგ რა ვიცი? არ ვიცი, სადაც უკეთესად ვიგრძნობ თავს, იმიტომ რომ ტელევიზიაში ვარ უკვე 19 წელია და ჩემთვის ეს არის უზარმაზარება და იმიტომ მე 5 წლის მერე ყველაფერი მბეზრდება და უნდა დავიწყო ახალი რაღაცის კეთება. რატომ ხარ რეიტინგული ნიკა? აც ვარ ხო? ნო. ამ კითხვას რო გიწვევს მე არ მიუღებელი ძალიან მისაღები თუ ასე შემდეგ ვარ მართალი. ვარ ისეთ როგორც ვარ. არ ფი არ აი გეტყვით რატო არ საინტერესო რეიტინგული ხა არ არის სწორი. არ ვცდილობ რომ მოვეწონო ყველას. არ არის ეს ჩემთვის მნიშვნელოვანი. მიმიღონ ისეთ როგორც ვარ, ძულდე, მოვწონდე, აი შუალედური ხალხი არ არის ჩემი ამოცანა, საერთოდ. Facebook სტატუსების ლაიქებს რაოდენობას აქცევ ყურადღებას იტყვი? როგორც ყველა კი. მეგობრებს ხშირად ყრი? უიშვიათესად. აჰა. ან ვიღაცეები, ვინც ანუ ხო, ეხა ანტივაქსერები გამიყრია. და ცხოვრებაში ბევრი მეგობარი ყავს დაკარგული ნიკა. არა, სხვათ შორის. აა ბევრი მეგობარი ზოგადად არ მყავს ცხოვრებაში. ძალიან ცოტა მყავს. ოღონდ მეგობრობა ვიცი, აი არ ვიცი. შეთ ბოლომდე სრულიად. თუ კარგავ ადამიანს, ის აღარ ბრუნდება. ოღონდ ძალიან დიდი მოთმინება მაქვს, ძალიან. ძალიან ბევრჯერ, აი ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ვაძლევ ადამიანს შესაძლებლობას, უფლებას შეეშალოს, უმძიმესადაც ამჟამად დიდი ხანი ვითმენ ძალიან, უკიდურესად. თუ წითელი ხაზი გადავიდე, ვсё, მორჩა. რაც არ უნდა მოხდეს, მე უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს. ყავს კუმირი? კუმირი, აი რას გულისხმობთ რომ მითხრათ? კუმირი რას გულისხმობთ? აი ადამიანი შენთვის მისაბაძი, შენთვის საინტერესო, შენთვის მამაჩემი იყო ესეთი, რომელიც რომელსაც ჰქონდა მთავარი თვისება, რომელიც მე მგონია რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანისთვის, ეს არის ზომიერება. Ну ის იყო, აღარ იქ ზომიერებას არ ყვევდა, ის იყო უზომოდ წესიერი. მამჩემი იყო ჩემი როლ მოდელი, ალბათ ერთადერთი. აი ხა იცი როგორი კითხვა არის, აი შენს პროფესიასაც ეხება და თან აი ძალიან მაინტერესებს ისე როგორც ალბათ ეს ეხება, რომელ პროფესია ასე მიხვდები ხო რომელსაც კითხავთ. აი რომელი ისტორიული ფიგურის ადვოკატი იქნებოდი? აა დავით აღმაშენებლის ყველა შემთხვევაში, რომელიც ძულდაც სიცოცხლის დროს და მერეც თქვენ გულისხმობთ ალბათ უარყოფით პერსონაჟს შადიმან ბარათაშვილს. თუნდაც, მოდი მე დავამატებ ხა კიდე ჩემ სათქმელს და მე მინდა ჩემ აყურებელს მიმართო, რომ თავარი ჭკვიანი მყავს დღეს მე სტუმრად, რომლის მოწმე. ეს მე ვიხუმრე. ნამდვილად. იმ გადაცემაში უბრალოდ ეს დაფა. კარგი, ცუდი, ყველაზე ცუდი სიზმარი რაც დაგსიზმრებია. როგორ ჩამაბარეს ინტერნატში. ვიყავი სადღაც 10 წლის. აჰა. და ისეთ მასველმა გავიღვიძე ტირილისგან და ისეთი სველი იყო ბალიში. სხვათ შორის კიდე ერთხელ აი ზედმეტი გამომდის აი ჩემს ლაპარაკი, მაგრამ ის მეუბნებოდა ხოლმე ძალიან ცუდ რამეს. როცა ცუდად ვიქცევდი, მეუბნებოდა რომ აი წაგიყვან და ინტერნეტში ჩაგაბარებ და დაქტოვებ. და ეს მეგონა რაღაც აი
ელექტროსკამებით სასჯელი. ეს ჩაკვას იზმართა. ჩამყვას იზმართა და ზოგადად ცუდად დამამახსოვრდა და მე არა ინტერნეტი რაღაც სასჯელი მაგრამ ნუ ესე არ არის. უბრალოდ აი დამესიზმრა რომ მე სადღაც ჩენობაში დამტოვეს და დედა მიდის და მე როგორ ტირი ვარ. ტირი უკვე ქართული სწორი ფორმა ეს იქნებოდა. და ხომ მართლა ტიროდი აღმოჩნდა, იმიტომ გამეღვიძა უბედურს. ცოტა ხანში მივხვდი, ანუ გამოსვლა მომიწია და მე ბედნიერი ვიყავი რომ მერთო. ბოლოს როდის შეხსხვანიკა. მე ვარ ადამიანი, ვისაც ცხენია თავისი ქმედებებს, რომელიც უშვებს შეცდომებს, რომელიც რაღაც ცუდ რაღაცებსაც აკეთებს, მაგრამ სირცხვილის გზნობას არ კარგავს. ეთერში ყოველთვის გულწრფელი ხარ. ქართული შეკითხვა, იცლელა, რას ნიშნავს გულწრფელობა, მოდი ესე ვთქვათ. ეთერის ნიკა გვარამია და ცოცხალი, ანუ განსხვავდება. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. აი, მაინტერესებდა. ეთერში ნატურალიზმი მე მიმაჩნია, რომ არასწორია და ძიმე შეცდომაა ზოგადად, რა. მიმის არ ვიშო, არ ვამბობ, რომ ითამაშო და სხვა იყო. აჰა. მაგრამ რა თქმა უნდა, უნდა გამოძერწო იმიჯი, რომელიც საეთეროა. ცხადია. რა თქმა უნდა. ხო, მაგრამ ეს ხარ უნდა იყოს რადიკალურად განსხვავებული. არა, ეს უნდა იყოს შენი ფასეულობების, ეს უნდა იყოს შენ მაქსიმალურად უნდა იყოს, მაგრამ არ შეიძლება სამზარეულოში მჯდომი ბევრი გამოდის ესე ძალიან სამზარეულოდან გადმოჯდება ხოლმე ეთერში ძალიან ბევრი უკი დიდი უმრავლესობა ქართველი წამყვანების ჟურნალისტების და ასე შემდეგ ეს ძალიან ცუდია ძალიან ბევრი გადმოდის სამზარეულოდან კი არა აი პირდაპირ რა ქვია თეატრის საწყობიდან ყველა ნიღბით ერთად მორგებული აი რომელი უარესია ვერ გეტყვი მე მგონი სამზარეულოდან გამოსვლა ჯობია აი ამ ყველა ნიღაბს ერთ აჩონჩხილი რო ხარ რაღაცა სხვადასხვა იმიჯებით და ნიღბებით ნუ აი ეს თლაცაშინელებაა ნიკა დამჩა რამე კითხვა რომელიც არ დამისვამს ალბათ კი ალბათ გვაყოფილი ხარ დღევანდელი აი ამ ფორმატით ძალიან მომწონს და მგონია რომ სერიოზული გადადგმული ნაბიჯია წინ მართლა აბსოლუტურად ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეფასება არის შენგან იმიტომ რომ შეხვიცი რომ მე ძალიან ძალიან დიდ პატივს ვსვამ შენ მოსაზრებას და ყველაზე ძალიან ისეთ რამე ხარ მე ვფიქრობ რომ ეს არის საუკეთესო შეფასება რომელიც მივიღე ნიკა გვარამიასგან როგორც ალბათ სწორად გავრისკე იმიტომ რომ მე თავიდან როცა გადაცემა დავიწყე ნიკა ესე ვთქვი რომ ეს მეთქე რაღაცა ის ექსპერიმენტიც არ არის მაგრამ ვფიქრობ რომ საკმაოდ თამამი ნაბიჯი იყო იმისა რომ ჩემი ამ სეზონის პირველ გადაცემაში მომეწვია ნიკა გვარამია და ახალი ფორმატი დამეტესტა მასთან ერთად საკმაოდ რისკიანი იყო იმიტომ რომ შეხო ძალიან ყოველფეთა და ძალიან საინტერესო რესპონდენტი ხარ მაგრამ ესე ადვილიც არ არის და მეც ჩემი თავიცი რა რაღაცა სხვანაირად დავინახე სხვანაირად დავიჭერე და ეს იცი რას ნიშნავს კიდე რომ მგონია რომ აი სხვა რესპონდენტებთან თუცა მე ჩემს ესე ვთქვა პრინციპებს ვერ ვუღალატებ ამ გადაცემის რითაც დაიწყო შარშა ზუსტად ერთი წლის წინ ჩემი გადაცემა მაგრამ აი სწორედ ამ მეთოდს მე თვითონ გადავწყვიტა ვისთან გამოვიყენებ ამას აი რაღაცა ისეთი ხიბლი აქვს და ისეთი ჯაგასტური ხო აი რაღაცა ესე ჩემთვის ახალი იყო ხა მართალი რო გითხრა რაღაცნაირად განცდები მქონდა ნუ რაღაც ვასე თარტოკია კოლეგები კი თარტოკია კი ნამდვილად არის ესა ჩემო ძირფასო მაყურებელო ნიკა გვარამიას თავარი შეკითხვისთვის არ გაუცია პასუხი და არც თავარი ამბავი არ მოუყოლია ასე რომ არ გადართოთ იმიტომ რომ ჩვენ სულ მალე დაგვიგონდებით რეკლამის მერე დაუბრუნდით ეთერში ეს არის გადაცემა მხოლოდ ლელასთან და დღეს ორშაბათია და იცოდეთ რომ გადაცემა გავა ორშაბათობით საღამოს 10:00-ზე და რა თქმა უნდა ჩემი გადაცემის სპონსორია წარმოდგენია საფთეკო ქსელი ავერსი ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ ახალ სეზონზე ისევ ჩემთან არის და ასევე ხილისწვანი ბრავო რომელიც დამზადებულია საქართველოში და მე სანამ რეკლამაზე გავიდოდი გითხარით რომ თავარ შეკითხვაზე მას არ გაუცია პასუხი და თან მეთომეტეს ახლა გადაცემაში სტუმრად ყავს თავარი ჭკვიანი ეგრე შენ დამარქვი ხა მე ვიხუმრე. აა შენ თქვი რომ თავარი თავარი უბრალოდ მარქვი ანუ ამ თავარ შეკითხვას რომელზეც ახლა მე ვსაუბრობდი ჩემს მაყურებელთან დაგისვამს თავარი არხის სახეები და მე მინდა რომ ხა შენ მონიტორ შეხედო. და ძალიან სხვადასხვა სხვა. და თხოთ ჩართოთ ვიდეო შეკითხვა აბა ნიკა მოусმინე. მოусმინე. ერთი ხუმრობის თანახმად ცნობილი ფრაზა. მე ვიცი, რომ არაფერი ვიცი. ეკუთვნის არა სოკრატეს, არამედ ზარმაც მოსწავლეს
Homer Simpsons. Donald Trumps. Two Jon Snows. Ça? Homer Simpsons. რა, უკვე პასუხი გაქვს. Ну, Donald Trump-ა სამწუხაროდ ისიც არის ცოდა, რომ არაფერი არ იცის. Да Jon Snow საერთოდ, ну, უმარი ლოთებია. აი, ისე იგი შენი ვერსია კიდევ ერთხელ გააჟღერე, თქვი, რა არის? Simpson-ი. Კარგი. კარგი, მოდი ახლა ჩავთოთ სწორი პასუხი. Да, სწორი პასუხია. Სწორი პასუხია Jon Snows. Jon Snow, ზე ხუმრობაც კი არ ვიცი თუ არს, აი, რა ჭირდა მაგ უბედურ საყომარ. ხონდა გაბნიე, ხონდა გაბნიე. კი არ დამაბნიეთ. მიუხედავთ ისა, რომ მაგათმა ეგრეთ ქოს, მაინც ჩემ პასუხია სწორი. ჩემო საყვარელო. თუ Jon Snow-ზე არ შეიძლება ხუმრობა არსებობდეს, ისე თუ ინტერესო. ისე, ხო ესე ვეტაი გასტინიცე ია დირექტორ. Вообще, та ვეტაი გასტინიცე ია დირექტორ. ხოდა შეიძლება აბო ვეტაი გასტინიცე ია დირექტორ. არა, ლელა, მოდი ახ გავარჩიოთ რა. მოდი. Jon Snow. ხო. აი რას გავს, იცი? უსაფუარო უმარილო ცომი. ხო იცი? გემო რო არა აქ არაფრის და რა დანიშნულება აქვს რო არავინ არ იცის. ხო. აი ეგეთია. ხო. 10 სეზონი რაღაც ხან სიმპათიურია ხან რაღაც და ბოლოს ისე ვთავრდება რომ ხვდები რომ ეს არაფრის შოში არ იყო 10-ვე სეზონი და მომკვდარიყო პირველვე სერიაში. მან არ მომკვდა. იმაზე ხუმრობ, ეს ესეთი ხუმრობა კი არა რომ არაფერი არ. საერთოდ ხუმრობა რატო არსებობს? არ არსებობს, დარწმუნებული ვარ. და ეხლა რო არსებობს რა ვქნა, ჩემი მოგონილი ხო არ არის კაც? პაატას და დიკოს მოგონებია ესე იგი. უფრო პაატას. და მეორე ტრამპის უბედურება იმაში იყო რომ ეგ არიცო და თორე ეგრე იყო ნამდვილად და ჰომერ სიმფსონი არის შედევრი პერსონაჟი. ჩემო საყვარელო, ხათაშორის ამ კითხვის შედგენაში შენი გადაცემის თავარი პროცესორები მოგეხმარა. ეგენი ამოწყალენ რა. თავარი ჩვენთან არ მოიტანოთ ეგ. თავარი ჩვენთან ის რა იცოდე. ხო, ვერ დავეცი. ნიკა, აი არ ვიცი. მაინც ჰომერ სიმფსონია ჩემთვის. აი არ ვიცი, აი ჩემო საყვარელო, არ ვიცი. ისეთი კმაყოფილი ვარ და ისეთი ბედნიერი ვარ და იცი როგორ მიხარია რომ ჩემთან მოხვედი გადაცემაში და მართლაც რა აი ძალიან მაგრა დავიწყე გადაცემა და ეხა დავიბენი ხო იცი ეს ავიღე სხვა რამე უნდა ამეღო მაგრამ აი აქ უნდა დავწერო ეხლა მე იცი ეს გადავდო აქეთკენ თავარის თავარი მომიწერე ხელი და ამ სეზონზე ბოთზე გაიკრება სამარცხვინო ბოთზე გამოეკრება არა ჩემო საყვარელო არა არა ამ ერთად გავაკრათ და ასე დავემშვიდობო ჩვენს მაყურებელს ჩემო ძვირფასო მოდი ნიკა მოდი. რომელია? მოდი შენგენაც ვარ. ბოძი. აქსოს მუსიკალურ სკოლაში ვიყავი ხუთოსნების ბოძზე. შენ აუცილებლად იქნებოდი ხო? ეხლა ვარ სამარცხვინო ბოძზე გაკრული. არა, რატო ხარ სამარცხვინო ბოძზე? ჩემი გადაცემის მესამე სეზონის პირველი გადაცემის საუკეთესო სტომარი ხარ. თან ისეთი რაღაცა მომწონს. მე მეტი არავინ არ ყოფილა და საუკეთესო. აი, არ ვიცი, მოკლედ რა. მოდი ეხლა. მოდი ეხლა მაყურებელს ვუთხარი, რომ ყოველ შაბათს უნდა მიყურონ 10 საათზე. დამაცდი? ა, გაცდი. ყოველ შაბათს 10 საათზე ქვეყნის მთავარი მეგრელი და მთავარი მომღერალი ქალი გელოდებათ ამჯერად უკვე როგორც მთავარი წამყვანი უყურეთ 10 საათზე ლელას გადაცემას ზე აუცილებლად მხოლოდ ლელასთან ძალიან დიდი მადლობა რომ იყურებით შედობიან ღამის გისურვებთ